Migrasyaşı var. Atastıxıra 37-ci ildən. Maşını qavı çübət İtlis. Tamam Tavres საბავშვო ბაღის მუშაობა ასევე სტუდენტებთან. ჩემი მიმართება იყო სულ მუდამ ის, რომ მე მინდა რომ დაბრუნდე საქართველოში ჩემ შვილებთან ერთად. ყველაზე რთული იყო ხოლმე, როდის იცით, ყოველ წელს არის ეგ მომენტი, რომ შემოდის გაზაფხული და იასამნები რომ იწყებს აყვავებას ხოლმე. რაღაცა ისეთი სურნელი დგება, რომ აი მაშინა შემომაწვება ხოლმე საშინელი სევდა. საორი არა ეს სუნები როგორ მოქმედებს ადამიანებზე. აი სულ ბავშვობაში მაბრუნებს და ჩემ საყვარელ თბილისში და საქართველოში და რაღაც ისეთი ისა მაქვს ხოლმე სევდა შემოწმება ზოგჯერ ცრემლებიც მომდის ხოლმე. და ჩემმა გარემო მაქ შვილებმა და სხვა მიციან რომ აი მაგ დროს უნდა ძალიან ფრთხილად იყვნა ჩემთან, იმიტომ რომ ძალიან გრძნობი არ ხდები. და სოფლი ქაფაი როდის დადგება, აი ეხლა ამ წელს ვერ მოვახერხებ, მაგრამ იქნება იქითა წელს ავიდე საქართველოში დავბრუნდე. პასპორტიც არ გამომიცვია. რამდენჯერმე ვფიქრობი, რომ მოდი მეთქი მეც ავიღო, რა მოხდა ეხა ეს ხმარტო ფურცელია ხო არნიშნავს იმას, რომ მე ქართველი აღარ ვარ ხო, მაგრამ როდესაც გავიგე, რომ თურმე ჯერ ამისთვის საქართველოს მოქალაქეობაზე უარი უნდა ვთქვა და უნდა დავასაბუთო, რატო ამოფიხავ საქართველოს მოქალაქეობაზე უარს, აი ეს რომ დამეწერა, ვერაფრით ვერ გადავლახე ჩემი თავი და მივხვდი, რომ არა, არ შემიძლია, მე ვერ ვიტყვი ჩემ საქართველოს მოქალაქეობაზე უარს, ამას ვერასოდეს ვერ ვისამდა. მოერთდებით საქართველოში ევროპულ მარშს. თქვენთან ვარ. თქვენთვის სუნთ ქავთ. გიგზავნით ძალას და იმედს. აი ეს რაც ახლა დღეს ხდება საქართველოში, ეს არის ბრძოლა თვითგადარჩენისთვის. თუ აი ხა გაუვიდათ და დარჩნენ ხელის უფლებაში, დღეს ვინც არიან, ეს არ მინდა ცუდი სიტყვები ვიხმარო, ეს ადამიანები და ნაშავეები ვიტყოდი ასე, საქართველო ვეღარი არსებობს. შორიდან აი ეს პოლიტიკური სიტუაციაც ძალიან კარგად ჩანს და მკაფიოდ ჩანს, ვინ რას აკეთებს და როგორ და ისეთ იმაში ამოვყოფთ თავს სივრცეში, რაც საერთოდ არ გვინდა იყოფნა ხო, ანუ რუსეთის უკანა ეზოდ ყოფნა არავის არ გვინდა და რა დატო რაღაც აი იქითკენ შემობრუნდა მთლიანად ეს კურსი ქვეყნის. რო ჩამოვდიოდი ხოლმე წელიწადში ერთხელ და შედარების საშუალება, აი ბავშვებზეც ესია, იცით, სახში რო არის შენი შვილი და იღდება ამ ზრდის პერიოდში, ვერ ამჩნევ ისე უცხოდ განცხოვებას. ვიღაცა უცხო რომ მოდის და დიდი ხანი არ უნახავს, უი როგორ გაზდილა იტყვის ხო და ცვლილება უფრო ჩანს. და ჩვენც ახლა ერთი წელი რო იყო ხოლმე, ერთ წელი ჩამოვდიოდი, ძალიან მკაფიოდ ჩანდა ხოლმე როგორ ქვეყანა უკან მიდიოდა. აი ამ წინა საარჩევნოდ მივხვდით, რომ ეხა საჭიროა გაერთიანება. და თან ისეთი ძალიან ძლიერი გაერთიანება, თორემ ამ პრობლემას ცალ-ცალკე დიასპორები ვერ მოუვლიან. ადამიანები არის საშილად გაბრაზებულები. ფარხმალ დაუყრით კი არა პირიქით. ხო, ვერთვით რუსეთის იმპერიულ ძალებს. ეს ესეთი ის კი არა, რომ ვიღაცა იქ ივანიშვილს იქ თავის შუშის იმაში რო ზის, ხო? კაბინაში, დუშკაბინაში ზის ან და ხეფსეფელა. ეს რაღაცა ძალიან ისეთი მიამიტური დამოკიდებულება, ჩვენ თუ გონია რომ მას ვერთვით, მას არ ვერთვით. ის არის უბრალოდ მარიონეტი ამ დიდი რუსეთის იმპერიის. ამას თუ გავაცნობიერებთ უყველა, მივხვდებით, რომ ამის ბრძოლა ერთ დღეში ვერ დასრულდება, ხო? ეს არის ჩვენ და ნაბიჯ მიუყვეთ ბოლომდე მთელი ძალებით. ჩვენ რო ეხლა ეს ბოლომდე არ მივიყვანოთ და ფარხმალი დავხარო და რაღაც შევეგუოთ ამას, გამოვა რომ მარტო ჩვენს ძალისხმევას კი არა, რაც აქამდე მოყვეთ, არამედ მათ ამ წინაპრების თავის შეწირვას და ყველაფერს
ყრით ფანჯრიდან და ამას არასოდეს არ დავუშვებთ. საოცილებელია რომ ყველა ერთად დავდგეთ, გავერთიანდეთ. რაც ძალიან არ მომწონს არის ხოლმე რომ სულ ეხა სოციალურში შემხედა რომ აი ეხა გააყალბეს ხმები და ეხა ყველა ეცა ოპოზიციას, რომ აი თქვენი ბრალია. სინამდვილეში ვისი ბრალიც არის იმას კი არ აკრიტიკებს იმდენი რამდენიც ოპოზიციას. ოპოზიციასაც უნდა შეუწყოთ ხელი რომ მათ შეძლონ გამკლავება ამ რთულ სიტუაციაში. მე ნამდვილად არ მინდა მათ ადგილას უკვე ეხლა. ჩვენ უნდა ეხლა ყველაფერი ვქნათ, თები უნდა გადავდგათ და მივახწევთ საწადელს. და რაც უფრო მეტ სირთულეს ვლახავთ, მით უფრო დიდი მონაპოვარი იქნება და ისე ხელიდან აღარ გავუშვებთ ეს ნამდვილად. აუცილებლად დავხმდები. რა თქმა უნდა, თუ საბჭოთა კავშირში არ მომისესმოს ვლახო და დაწყება რომ იქ საბჭოთა კავშირი არ დამხდება, არამედ ნება ძალიან წარმატებული და იცით რა მგონია რომ აი ისეთი ნიჭიერი ხალხი გვყავს, ისეთი განსაკუთრებული ადამიანები გვყავს საქართველოში, რომ ჩვენ რო ევროპაში შეგვადგენთ, ჩვენ ასეთი შესაძლებლობები რო გაუჩნდება ყველას, ხო, მართლა გავაოცებთ ევროპას. ოღონდ ისე არა როგორც ივანიშვილმა თქვა, ხო? აი მართლა გავაოცებთ ევროპას და ვიქნებით ერთ-ერთი ღირსეული წევრი ევროკავშირის. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.